საქართველოში თუ ჩამოხვალთ, ამას ითხოვს თქვენგან პატრიარქიც, ამას ითხოვს სინოდალური საბჭოს გადაწყვეტილებაც და ვიცი ასევე და მაყურებელსაც ვეტყვირო, თქვენ გქონდათ კავშირი ბოლოს პატრიარქთან, მამა დავითს ესაუბრეთ და უთხარით, რომ დეკემბერში ჩამოხვიდოდით, მაგრამ პატრიარქისგან იყო, ასე ვთქვათ, პასუხი, რომ იქნება ჩამოხვიდეთ. თუ ჩამოხვალთ საქართველოში. Я ехлави гипосхет. Эти მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა გითხრათ, რომ წლების წინ პატრიარქს გამოუგზავნეს წერილი, რომელიც ვითომ საელჩოს რუსეთის საელჩოს უკავშირდებოდა, ვითომ კი რუსეთის საელჩოსთან იყო დაკავშირებული, ну, ანონიმური წერილი იყო, რომ პატრიარქს ეუბნებიან, რომ მთავარეპისკოპოსი ზენონი წაიყვანეთ ინგლისიდან, რადგან ის რუსეთის ეკლესიის მეთაურსა და საქართველოს ეკლესიის მეთაურს არ მიაგებს სათანადო პატივს. ასეთი შინაარსის ტექსტი იყო. უფრო ადრე ლამბესის სასახლის დივანმა, ანუ ეხლაც რუსულ ხელს ხედავთ, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, იმიტომ რომ არ შეიძლება აქ არ ჩაგეკითხოთ. ახლაც ხედავთ თქვენ მე მაქვს ძალიან სერიოზული ურთიერთობები, როგორც სოფლიო საეკლესიო რელიგიურ წრეებთან, ასევე ბრიტანეთის შესაბამის ორგანოებთან. თქვენ შეგიძლიათ ჩემს პირად გვერდზე შეხვდეთ და ჩემი შეხვედრებს გაეცნოთ. მე ვიცნობ. მე მაქვს ძალიან ბევრი, ინფორმაცია, ამიტომ თავშეკავებული ვარ და ნაკლებს ლაპარაკობ. თუმცა ფიქრობთ, რომ რუსული ხელია ამ შემთხვევაშიც? Ну, ალბათობა მე გამაფრთხილე, სათანადო სამსახურის წარმომადგენლებმა, რომლებიც ჩემთან იყვნენ, მითხრეს, რომ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ პროცესებს, რომელიც თქვენთან დაკავშირებით. ბრიტანულ უსაფრთხოებას გულისხმობთ, მე უფეო? Я ერთ-ერთი სამსახურის წარმომადგენლები დელეგაცია იყო. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ თქვენს თან განვითარებულ მოვლენებს. ამ პროცესებს აქვს კოდი, კრიმინალური კოდი. ეს მინდა იცოდეთ. კიდევ ერთი დეტალი, რომელიც რუსეთის საელჩოს საკითხთან დაკავშირებით. მე უფრო კრიმინალური კოდი რო დავაზუსტოთ მაყურებლისთვის, გულისხმობთ, რომ ანუ საქმე არსებობს ბრიტანულ საქმე არსებობს ხებაში? 4 დიახ, ამოვლენებთან დაკავშირებით. ამოვლენებთან დაკავშირებით და ასევე სამწუხაროდ ერთი დიპლომატი არის ამ პროცესში ჩართული, მე კიდევ არ ვიტყვი მის სახელს, იმიტომ რომ ქართველი ხო ეს დიპლომატი? დიახ, არ ვიტყვი მე მის სახელს. სამწუხაროდ მან სხვა დროსაც დაუშვა შეცდომა და მე ხა იმიტომ ბრიტანეთის საელჩოში საქართველოს წარმომადგენელი იგულისხმეთ? არა. კარგი. და მე კიდევ მინდა მას შევახსენო, რომ თავშეკავებული იყოს, იმიტომ რომ ну ერევა ესეთ რაღაცებში, ეს სახელმწიფოს სერიოზულ ხელხულობას შეუქმნის. ფაქტია, რომ ძალიან დიდი საფრთხის წინაშე გახართ. ახლა რასაც ამბობთ, თამარიც დამეთანხმება, რომ ეს საკმაოდ დიდი საფრთხეა და აშკარაა რუსული ხელიც. თქვენ ამას დაზუსტებით იტყვით თუ არა, ცხადია, რომ ეს შესაძლოა ასეც იყოს. საფრთხე დიდია თქვენი მისამართი. მე ერთი საკითხის მინდა იმის დაუბრუნდე იმ რუსეთის საკითხს, რომ წლების წინ ასევე რუსეთის ეკლესიის საგარო განყოფილების ხელმძღვანელი ლამბესის ყოფილ ეკლესიის მეთაურთან მივიდა და იქ ისაუბრა იმის შესახებ, რომ ეპისკოპოსი ზენონი დაპირისპირებული არის პირადად პატრიარქთან და საპატრიარქოსთან, ანუ მასთან თქვენ ურთიერთობაზე რომ უარი თქვათ. ანუ პროცესი იყო ისე წარმოებული და მე ხა არ გეტყვით პატრიარქის რეაქციას, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ თქვა, რა თქმა უნდა, ეს პოზიტიური რეაქცია იყო, მაგრამ არ ვიტყვი ამ რეაქციას მანიც ის ამის შესახებ ეს ადრე. დიახ, მე უფრო აი სწორედ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, რომ დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ დრო იწურება და უნდა ფინალისკენ წავიდეთ. აპირებთ თუ არა ჩამოხვიდეთ საქართველოში, თუ რა არის თქვენი აი
ახლა თავარი ნაბიჯები თქვენ თქვით რომ პატრიარქის გადაწყვეტილებას და მის ხელმოწერას დაემორჩილებათ. და აქვე დავამატებ, იმიტომ რომ თავარი მოწოდებაც ჩამოდი საქართველოსია, ხო და ერთგვარი საპატრიარქოსაც, ნუ მე ამას პირდაპირ და ღიად ვიტყვი, ყავს ასე ვთქვათ სოციალურ ქსელში ტროლები, რომლებიც თქვენი მისამართით წერენ რომ ჩამოდი მიხედე შენს სამრევლოს და ახლობთ ეს რიტორიკა ისმის ბოლო დღეებია. მე გეტყვით თქვენ ეს ჩამოსვლას უკავშირდება. აინტერესებთ მართლა ეს დაბიო ტერმინი ეს ჩაბარი რომ არის გავიმეორე, ჩაუბარდი თუ არ ამ სახელმწიფოს გამიგე, თუ საზღვარს გადავლახავ, ეს იგი ტყვილია თუ არ გადავლახავ, ეს იგი მართალია. აი ეს რაღაც უცნაური ამ საკითხებს საერთოდ რა კავშირია კანონიკასთან, ეკლესიასთან და საერთოდ აი მე არ ვიცი. მოკლედ მე ხვალ მაგ შეხვედრა და მომდევნო დღეებში აქ არსებული ინსტიტუციების ხელმძღვანელებთან და წარმომადგენლებთან. მათთან შეხვედრის შემდეგ მე გავაკეთებ საჯარო განცხადებას თქვენთან. რა გეგმებთან დაკავშირებით, ანუ რა გადაწყვეტილებას მიიღებთ, ჩამოხვალთ თუ არა საქართველოში? ჩემს ჩამოსვლასთან დაკავშირებით. შეხვედრების შედეგზე, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მე პირადად ჩემი ღირსების მოტივაციით ზათვარ სიკვდილთანაც მივიდე, გადავლახო ის საზღვარიც, სადაც შეიძლება სიკვდილი გელოდებოდეს. თქვენ გახსოვთ, მე უკრაინის ეკლესიის მეთაური აი ამ დარბაზში მივიღე, ამ კათედრის ტაძარში მივიღე. დიახ. გამიგეთ? სიკვდილი შესაძლოა საქართველოს საზღვრის გადმოკვეთის. არა, მე ზოგადად გეუბნებით, სიკვდილი შეიძლება აქაც მოვიდეს. ცხადია, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რამდენად უსაფრთხო შეიძლება იყოს თქვენი აქ ჩამოსვლაც, იმიტომ რომ ის რაზეც ახლა ვისაუბრეთ, ცხადად აჩენს შესაძლო საფრთხეებს, როგორც მანდ, ნუ აქაც ცხადად ჩანს ეს. ამ სწორედ ამ საკითხებზე მექნება დეტალური საუბარი.